შენ ფიქრობ, რომ აუცილებელია გავიდეს რამოდენიმე წელი, რომ მიიღო ერთი კონკრეტული შედეგი, გეტყვი ახლა ჩემს ერთ კონკრეტულ მაგალითს. რაღაცა კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით აქ გერმანიაში ჩემს საქმიანობასთან დაკავშირებით ვფიქრობდი, რომ რაღაცა კონკრეტული შედეგი რომ მიმეღო, აუცილებელი იყო, რომ გასულიყო ერთი წელი მინიმუმ, ან ორი წელი, თუმცა ის შედეგი მე რაც მინდოდა მივიღე 4 დღის წინ. აქედან გამომდინარე მივხვდი, რომ ერთადერთი ზღვარი რაც არსებობს არის ჩემს თავში, არსად სხვაგან. ის თუ მე როგორ ვფიქრობ, ის თუ მე რას ვგრძნობ, ამ ყველაფერს სამყარო მიბრუნებს და მანახებს და იგივე არის შენ შემთხვევაშიც. მინდა ეს იგრძნო აი ახლა ამ წამს. შესაძლებელია უბრალოდ მოშლა აი ამ ზღვარის, კონკრეტული ზღვარის, რომელიც შენ გეუბნება შემდეგ რაღაცას, რომ არა, ჯერ ადრეა, არ მოსულა რაღაცა კონკრეტული დრო ამ კონკრეტული საქმისთვის. აუცილებელია რომ გადადო აი ეს ყველაფერი, ანუ ეს ფიქრები რაც არის, ამ ყველაფერს ძალა ეკარგება შემდეგ უკვე და შენ იცი რომ ერთადერთი ძვირფასი რაც გაქვს, ეს არის აი აქ და აი როგორც კი აი ამას ხვდები, მაშინვე იწყება ცვლილებებზე დიდი რაღაცეები.